ყალბი და ნამდვილი დამკვირვებლები საპარლამენტო არჩევნებზე. კლინტონის ვიზიტის დროს მიხელ სააკშვილმა ჟურნალისტებს განუცხადა, რომ შეერთებული შტატებიდან მაქსიმალური რაოდენობის ნამდვილი დამკვირვებლები გამოიგზავნებიან. იმისათვის, რომ საერთაშორისო დამკვირვებლები ნამდვილები იყვნენ, სადამკვირვებლო ორგანიზაციების საქმიანობა ახლებურად დარეგულირდება. ამ ახალ საკანონმდებლო ცვლილებას ადგილობრივი სადამკვირვებლო ორგანიზაციები დისკრედიტაციის მცდელობას უწოდებენ. Სააკაშვილის განმარტებით ნამდვილი დამკვირვებლები კონგრესმენები, სენატორები და ევროპარლამენტის წევრები იქნებიან. ნამდვილ მეფქრო კონგრესმენები, სენატორები ჩამოვლენ ევროპარლამენტის წევრები, ესე იგი ის ხალხი, ვისაც ვერ მოისყიდიან, ვისაც ვერ დააშანტაჟებენ. პრეზიდენტის განცხადებას ადგილობრივი სადამკვირვებლო ორგანიზაციების დისკრედიტაციის მცდელობა დაფასებს სამართლიანი არჩევნების თავმჯდომარე ნინო ლომჯარია. ყველამ უნდა შეიკავოს გავსი სახის მოწოდებისაგან თავი, ვინაიდანაც ჩვენი როლი ამ შემთხვევაში არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენ ვართ ისეთი ორგანიზაციები, რომლებიც ყველაზე მწვავედ ვაყენებთ და ყველაზე კომპეტენტურად ვაფასებთ მიმდინარე მოვლენებს. რას ნიშნავს ყალბი და ნამდვილი დამკვირვებლები? ამ კითხვაზე მანანა მანჯგალაძე ასე პასუხობს. ეს ნიშნავს ზუსტად იმას, რაც თქვა პრეზიდენტმა და არც მეტი და არც ნაკლები, შეიძლება იყოს ჩემი პასუხი. პრეზიდენტის განცხადების შემდეგ პარლამენტის ბიუროს საარჩევნო კოდექსთან დაკავშირებული ახალი საკანონმდებლო ინიციატივებიც დაარეგისტრირა. ახლებურად დარეგულირდება სადამკვირვებლო ორგანიზაციების საქმიანობაც. თითო უბანზე არ შეიძლება იყოს ორ დამკვირვებელზე მეტი. და მეორე ის, რომ საერთაშორისო სტანდარტის განსაზღვრული არის პრინციპი, რაც საერთაშორისო დამკვირვებლებს უკავშირდება, იყოს ჩადებული ჩვენ კანონმდებლობაში. საქართველოს მედია კლუბის თავმჯდომარე მიიჩნევს, რომ აღნიშნული ქმედებით პრეზიდენტი მისთვის ნაკლებად სანდო საერთაშორისო ორგანიზაციების შეზღუდვას ცდილობს. მე მიჩნდება ეჭვი, რომ ეს ყველაფერი არის მიმართული სწორედ იქითკენ, რომ გარკვეულ სადამკვირვებლო მისიებს, რომელთაც არენდობიან თავად ხელისუფლების წარმომადგენლები, უარი ეთქვათ არჩევნებში დაკვირვებაზე. უკვე საქართველოში იმყოფება ეუთოს სადამკვირვებლო მისია. საქართველოს პრეზიდენტის დავალებით საგარეო საქმეთა სამინისტრომ საერთაშორისო ინსტიტუტებს დამკვირვებლების გამოგზავნის მოთხოვნით აპრილის დასაწყისში მიმართა.